ბოლო 5 წელიწადში ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ გატარებულმა მკაცრმა პოლიტიკამ ქვეყანაში ნარკოდანაშაულის 70%-ით შეამცირა. ნარკოტიკული ვითარების შესახებ ჩატარებული კვლევის შედეგები დღეს საზოგადოების წარმომადგენლებს მთავარი პროკურორის პირველმა მოადგილემ დავით საყვარელიძემ გააცნო. ჩატარებული გამოკითხვით დადგინდა, რომ ქვეყანაში შემცირებულია როგორც ნარკოტიკებზე დამოკიდებული ადამიანების რაოდენობა, ასევე ნარკოტიკული დანაშაულისათვის მსჯავრდებული ახალგაზრდების რიცხვიც. დავით საყვარელიძის თქმით, გამოკითხული მოსახლეობის 77% მხარს უჭერს სამართალდამცავი სტრუქტურების პოლიტიკას ნარკოტიკულ დანაშაულთან დაკავშირებით. ხუჯერ არის დაახლოებით ბოლო წლების განმავლობაში შემცირებული ნარკოტიკის მოხმარება, აღარ ახალგაზრდდება ნარკომომხმარებლების ასაკი, რაც ძალიან კარგია და გვინდა რომ გავასწროთ მათ ეს სტატისტიკა, ასევე მოიპოვეთ მათი მხარდაჭერა და თანადგომა იმ ნარკოტიკულ კამპანიაში, რომელიც რამდენიმე თვის განმავლობაში მოიცავს მთელ საქართველოს საზოგადოების ძალიან ბევრ სეგმენტს და კომპონენტს და უკვე მივიჯელეთ იმ რაღაც ალტერნატიულ რეაბილიტაციის პროექტებზე, რომელიც შეიძლება უკვე სულ მალე დავიწყოთ. მე ვფიქრობ, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს რაც შეიძლება გააკეთებია გააკეთა, იმიტომ რომ სამკაცრი პოლიტიკა, რომელიც თავის შედეგებს გახულობს სისტემაში ნარკოტიკების გავრცელების, ამიტომ ახლა ვფიქრობ, რომ ახლა ზუსტად ის დრო, როცა საზოგადოება უნდა ჩაერთოს აქტიურად და თუკი სადმე არის დარჩენილი წარმოდგენები, რომ ეს არის რაღაც ნარკოტიკების მოხმარება, ეს არის რაღაცა ალტერნატიული კარიერა, ან ეს არის რაღაც ალტერნატიული გზა თავშესაფარი, ეს საბოლოოდ უნდა აკრეს საზოგადოებრივი ცნობიერებით. სახელმწიფოს გარეშე მე მგონი ახლა ინდივიდუალურადაც შეიძლება უამრავი ხალხიც თქვათ ამას ურჩევს იმ ახალგაზრდებს, თქვათ ან ასაკში შესულ ადამიანებს, რომ ეს ბამდებელი არის, მაგრამ ინდივიდუალური არ ყოფნის, ამიტომ სახელმწიფო პროგრამაში რომ შევიდა და სახელმწიფო პროგრამა რომ გახორციელდა რა, ეს მისასალმებელია. ძალიან მნიშვნელოვანია პრევენციული სარეაბილიტაციო აქტივობების ორგანიზება ისეთ დონეზე, რომელიც დღეს საერთაშორისო პრაქტიკიდან გამომდინარე ეფექტურ საშუალებებად არის მიჩნეული და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ კანონმდებლობის გააზრება, რადგან როდესაც ჩვენ ვზრუნავთ ერთის მხრივ ნარკომომხმარებელზე, მის უფლებებზე, მის ასე ვთქვათ ემოციურ მდგომარეობაზე და ასე შემდეგ, ჩვენ აუცილებლად აქვე უნდა გავითვალისწინოთ ახალგაზრდები.